გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ სირიაში მიამბოხეებმა ერაყისა და თურქეთის საზღვართან პოზიციები დაიკავეს. აჯანყებულები დამასკო-ბაღდადის ცენტრალურ საავტომობილო გზას და რამდენიმე მნიშვნელოვან ობიექტს აკონტროლებენ. ჩრდილო სირიაში თურქეთთან ახლოს მიამბოხეებმა სირიის არმიის მძიმე ტექნიკა ჩაიგდეს ხელში. პარალელურად ბრძოლა გრძელდება დამასკოს ცენტრში ოპოზიციონერებმა რამდენიმე სამთავრობო შენობა აიღეს. დამასკოს გარეუბნებში ასადის მოწინააღმდეგეები პოზიციების დაკავებას ზეიმობენ. ვეტო გაეროს რეზოლუციას სირიის კრიზისთან დაკავშირებით დასავლეთის პროექტი რუსეთმა და ჩინეთმა უკვე მესამე დაბლოკეს. კენჭისყრაში მონაწილეობა 15 ქვეყნიდან რეზოლუციას მხარით 11-მა დაუჭირა. პაკისტანმა და სამხრეთ აფრიკამ კი თავი შეიკავეს რეზოლუციის პროექტის სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს სადამკვირვებლო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა. დამასკოში გაეროს მონიტორთა ჯგუფს მოქმედების ვადა რამდენიმე საათში ეწურება. But of course the British draft is რა თქმა უნდა ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში. სამწუხაროდ ჩვენ დისკუსიის მორიგი რაუნდის გამართვა მოგვიწევს. იმედია ამ სასაცილო ურთიერთგამომრიცხავ ფრაზებს პროექტიდან ამოიღებენ. რეზოლუციის პროექტი, რომელიც დასავლეთის ქვეყნებმა შემოგთავაზეს, სერიოზული პრობლემაა. შინაარსი არასწორია და მხოლოდ ერთ მხარეზე ახდენს ზეწოლს. გამოცდილება კვარნახობს, რომ ასეთი პრაქტიკა სირიის პრობლემას ვერ გადაწყვეტს და მხოლოდ ხელშეუშლის მის პოლიტიკურ მოგვარებას. საპროტესტო აქცია მადრიდში პოლიციამ რეზინის ტყვეები დაშალა დემონსტრანტებსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკება გვიან ღამით მოხდა. ანტიკრიზისული გეგმის მოწინააღმდეგეები მემარჯვენე ცენტრისტული მთავრობის მიერ ბიუჯეტის შემცირებას და გადასახადების გაზრდას აპროტესტებენ. ეკონომიკური კრიზისის გამო ესპანეთის პარლამენტმა დეფიციტის დასაფარავად ახალი 65 მილიარდი ევროს მოცულობის ფინანსური პაკეტი დაამტკიცა. ახალ ფინანსურ დოკუმენტს ესპანეთში ერთი თვე აპროტესტებენ. სამხრეთ ტაილანდში ერთ-ერთი კომპანიის შენობის წინ მანქანაზე დამონტაჟებული ბომბი აფეთქდა დაჭრილია სამი მეპატრონე. 2004 წლიდან მუსლიმანი სეპარატისტების ძალადობას 5000 ტაილანდელი ემსხვერპლა. ტაილანდი ძირითადად ბუდისტური ქვეყანაა, მაგრამ სამხრეთით მას სამი ისლამური რეგიონი აქვს, რომელიც დამოუკიდებელი მალაის მუსლიმანთა სულთანთა ნაწილი იყო. ამ რეგიონების ანექსია ტაილანდმა 1909 წელს მოახდინა. ფლორიდაში 71 წლის მოხუცმა მამაკაცმა თინეიჯერ მძარცველებს ყაჩაღობის გეგმა ჩაუშალა. ორი შეიარაღებული ახალგაზრდა ინტერნეტ კაფეში შეიჭრა და თანხის წაღებას სცადა. რა დროსაც სამუელ უილიამსმა მძარცველებს ცეცხლი გაუხსნა. სროლის დროს ორივე თავდამსხმელი დაიჭრა. 19 წლის ეჭვმიტანილების საავადმყოფოში გადაიყვანეს უილიამს. იარაღის ტარების უფლება აქვს და მის წინააღმდეგ საქმე არ აღიძრება.